იმიტომ რომ სამუშაო ადგილები არ არის და ეგ არის. მომეტესობა ახალგაზრდები, ცოდოები არიან. ჩემი და ჩემი შვილები, ჩემი მეორე мама ჩემი ხარზე თბილისიდან ბევრი არ არის ვანოში მოსკოვში, ბევრი. იქ ზემოთ არ ფიქრობენ მაგაზე, რა ვიცი, თუ ფიქრობენ, აბასადა. ასეთი კაი ლამაზი ქვეყანა გვაქვს და სამუშაო, აი ჩემი ორი ბიჭი მყავს, ორივე უკვე ასაკში არიან, მაგრამ სამუშაო არაფერი. არავინ ფიქრობს ხალხის ხალხზე, აი საერთო ჯამში ყველგან ასეა, მარტო დემოკრატიულ ქვეყნებში там немножко по-другому. Их ხალხზე ფიქრობენ, понимаете, პიროვნებაზე. ჩვენთან ასეთი რამ არა, ხალხი ვინ არის? უჭირთ აქ არ არის სამუშაო, მეტო. ბევრი წავიდა თქვენს ხელში, რა. ჩემი ნაცნობები ძალიან ბევრი წავიდა. არ არის აქ სამუშაოები. იმათი პირობები არ აქვს, ისეთი პირობები, რომ აქ იმუშაონ და ხო უნდა თუჯახებს რჩენა და რამე. განვითარდე საქავრობა, ცოტა მოემატოს რამე სამუშაოები, გამოჩნდეს რამე და ჩამოვლენან მათ, რა ვიცი. მუდმივად არჩენა საპირეები. თქვენ გიფიქრეთ ესე დასვაზე? მე ბევრჯერ, მაგრამ არ მეწყობა ხელი და რაღაცა პირობები არ მაქვს ისეთი, რომ წავიდე. ფული, ეკონომიკური მდგომარეობა და მეტერა ძირთადად ხელფასის სამუშაო ადგილები არ არის, სამუშაო არ არის და ხელფასის ნაკლებია და მაგით. ძირთადად ევროპა. არა, დასავლეთ წინ ამერიკას წინ რა თქმა უნდა. მეუღლე ჩემი ემიგრაციაში და შვილი და შვილიშვილი და სიძეკაც. სახლი, ხელახლა ვაშინე რემონტი, ავეჯი, კარო შეესება რა. ახლა ვიყვნენ ტრისას და ვისას არ მინდა. ახლა დაბრუნდნენ, შეძლებენ ცხოვრებას. რაც ჩამოვიტანენ, შეჭამენ და ნავთად რაღაცა. ის გამოელიოთ, რასაც ჩამოვიტანენ, მე რომ უნდა გაიქცენ ისე. მინი ტრაგედია თავისებური. 10 წელი მეულე სახანგრძლივებული და იმაზე ფიქრობ, რომ გამომიგზანოს რაღაცა და მარჯვის ამაზე მეტი მინი ტრაგედია რა ვიცი რა უნდა იყოს. საშვალი ალბათ აქ არ არის და ალბათ იქ შეულობენ რაღაცა თორე. აბა ეხალისებათ რომ წავიდნენ. უნდა იყოს სამუშაო, უნდა იყოს ისეთი რომ დაბრუნდნენ და იმუშაონ თორე. რა უნდა მოხდეს ისეთი არაფერი შეულო. მიდიან ისინი, ვისაც ბევრი ფული აქვს და ქვეყნის ნახვა უნდათ. ძალიან იშვიათია რომ უჭirdეს და მიდიოდეს. იმიტომ რომ კარგი ქართველი, კარგი ქართველი, ვისაც საქართველოს უყვარს, ის არ დატოვებს თავის სამშობლოს ჯობია შეერი მოკდეს და აქ იყოს მოკიდოს ხელით თოხს, ქვეყნის მიწებია დატოვებული, აი შვილო, იმიტომ რომ წასულები არიან. რატო წავიდნენ? მოსკოვი არაშენებულა სოფლების გარეშე. ყველა სოფლელი აქ ჩამოვიდნენ, დაატოვეს სოფლები და ჩამოვიდნენ და გახდა მოსკოვი. ასია ახალციხე, ასია ყველა ქალაქები. მე არ მიფიქრე, მაგრამ სამუშაოსთვის მიდიან. აქ არ არის პირობები ისეთი როგორც უნდათო. არ არის საკმარისი ანაზღაურება. იქ ვინც მიდის უკან აღარავინ მოდის. სამუშაო რო იყოს ყველანი წარწავდნენ კანიშნა. ყველანიც უნდა სამუშაო, ფაბრიკები არ არის, არაფერი არ არის, აბარახნა ხარხმა. ოჯახი ხუნა შეინახონ. შეერია ეგ თავის თავრობის ბრალია, ჩემი ბრალი არ არის, არ ჩემი ბრალი. თავრობა მიგ პენსიონერებს ფულს აძლევს. აჰა, იქა პეპსეში მოსულბარ დაბახენი არ ყოფნის ფული რო ვიყიდო. თავარი რო შვიდობა იყოს, ცხოვრებას ადგილი იქნება. გაგებობა რო არის ახ ალბათ იმედოს ორი. წვიდა ვინ წავ ახლა იქ. ახალგაზრდები მიდიან და ცოტა ხერხული ქალები და ყველა მიდის და ვისაც კი შეუძლია. როგორ ქვეყანაში გინდათ ცხოვრება? თავის სხვა ქვეყანაში რომ იყოს ნორმალური პირობები, გიდა პირსტური, გიდა მუშა ხელის და ისველო მაგა. თავარია ადამიანი კმაყოფილი იყოს, რომ რაღაც მოიკაპიკ რაღაც ოჯახი მოიხმაროს. რა უნდა ახლა ის წასულა. მოცილებულია ყველაფრისგან. ოჯახის გაშვილებისგან. აქ არ არის სამუშაო და ერთმა წავიდნენ თორე რომ ყოფილიყო ხარ წავიდნენ რა. თუ მშვიდობა დაბრუნდებიან თორა და დარჩებიან იქ. არ არიან კმაყოფილი.